ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჟურნალისტი კახა ბერიძე. ჩვენ დღეს სპორტული სამყაროს სიახლეების შესახებ საუბრობთ. შემოგვერთით 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1.ზე გამოგვიგზავნეთ. საზოგადოებრივი რადიო წარმოგიდგენთ. ელენე ბილიხოძის სპორტულ გადაცემებს. დილის სპორტი 8 საათსა და 5 წუთზე და 9 საათსა და 5 წუთზე. სპორტული ток-შოუ ესტაფეტა 19 საათსა და 15 წუთზე. სპორტის სამყაროში მიმდინარე მოვლენების შეჯამება ყოველი სამუშაო დღის ბოლოს 22 საათსა და 20 წუთზე. შაბათ-კვირას 22 საათზე. სპორტი საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კახა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. თავდაპირველად დაბადების დღე მიულოცოთ ჩვენს ლეგენდარულ სპორტსმენს ბატონ ვიქტორ სანეევს, რომელიც სამწუხაროა ბოლო პერიოდში ავსტრალიაში ცხოვრობს და იქ მოღვაწეობს, მაგრამ მან შექმნა ნამდვილად ის ლეგენდა, რომელიც მე-20 საუკუნის საუკეთესო სპორტსმენთან ვიქტორ სანეევთან ასოცირდება. რა თქმა უნდა, მოგესალმებით პირველ რიგში და მივესალმები რადიო მსმენელებს. გუშინდელი დღესავით მახსოვს 2002 წლის დღევანდელი დღე, ანუ 3 ოქტომბერი და ის ოლიმპიური კვირეული, რომელიც მაშინ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ორგანიზებით მოხდა და როდესაც იყო ოლიმპიური კვირეული, ანუ 50 წლის იუბილე, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის ქართველი სპორტსმენების ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობის და რა თქმა უნდა ბატონი ვიქტორ სანეევის დაბადების დღეც დაემთხვა და დაამთხვია მაშინ შეგნებულად ოლიმპიურმა კომიტეტმა და მაშინდელმა თუ ვისაც ახსოვს ის და რა თქმა უნდა თქვენს გახსოვთ და სპორტის მოყვარულებს და განსაკუთრებით სპორტულ ჟურნალისტებს ან ემოციურად ჩაიარა მაშინ იმ კვირეულმა და ნამდვილად ესე იგი იმ პერიოდში სათანადო ასე ვთქვათ დაფასება და ყურადღება ბუნებრივია ჰქონდა ბატონ ვიქტორ სანეევს. რა თქმა უნდა ულოცავთ დაბადების დღეს, დიდხანს სიცოცხლეს ხნეობას უსურვებთ და ბუნებრივი სამწუხარო არის ის, რომ ესეთი მაღალი დონის ლეგენდარული სპორტსმენები რომ უწევთ სამწუხაროდ გარკვეულ მიზეზთა გამო დატოვონ თავიანთი საკუთარი სამშობლო და გადაიხვეწონ ასე ვთქვათ 900 იქით და იმოღვეწაონ და იმუშაონ იქ და ვთქვათ ეს თავიანთი გამოცდილება ის სხვა გამოცდილება რაც ამ შემთხვევაში კონკრეტულად ბატონ ვიქტორ სანეევზეა საუბარი აქვს ასე ვთქვათ ვერ ახმარს ქართულ სპორტს, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ქართულ მძლეოსნობას და მძლეოსნობის განვითარებას, ბუნებრივია ძალიან ასე ვთქვათ გულდასაწყვეტი არის ეს ამაში ორი აზრი არ არსებობს. ეხლა ბატონ ვიქტორ სანეევის ასე ვთქვათ კარიერული მიღწევების ჩამოსვლა რო დავიწყოთ, შეიძლება დღევანდელი გადაცემაც არ გვეყოს ბუნებრივია ლეგენდარული მძლეოსანი სიგრძეზე ხტომაში, სამმაგ ხტომაში გავკადნიერდები და ვიტყვი არა 3 გზის, არამედ 4 გზის ოლიმპიური ჩემპიონი, რამე თუ ძალიან კარგად მახსოვს პირადად მე და სპორტის გულშემატკივრებს ბუნებრივია ეს მომენტი კარგად და ნათლად ემახსოვრებათ, ზუსტად როდესაც იმ 2002 წლის იუბილე რო გავიხსენე კვირეული, მაშინ ფილარმონიის ოპერის დარბაზში, რა თქმა უნდა, გრანდიოზული ასე ვთქვათ გალა კონცერტი იყო ამასთან დაკავშირებით და სწორედ მაშინ ჩამოსული იყო სტუმრად ფინელი ტაავონუ ეს რა ქვია მძლეოსანი, რომელმაც მოიპოვა 80 წელს ოლიმპიური ოქროს მედალი, თუმცა მაშინვე გამოითქვა ვარაუდები, რომ ის მაშინ იქ რაღაც ცოტა ასე ვთქვათ მახინაციები მოხდა და აქედან გამომდინარე გახდა ის სპორტსმენი ოლიმპიური ჩემპიონი და შემდეგ სწორედ 2002 წელს მან საჯაროდ აღიარა, ასე ვთქვათ, განაცხადა, რომ
თბილისში ყოფნის დროს ბუნებრივია განაცხადა, რომ ბატონი ვიქტორ სანეევი გახდა მაშინაც ოლიმპიური ჩემპიონიო და ღირსეული იყო ის მაშინ რაც მოხდაო. ანუ და ასე ვთქვათ, ხმამაღლა აღიარა, რომ ბატონი ვიქტორ სანეევი არის არა 3 გზის, არამედ 4 გზის ოლიმპიური ჩემპიონი. ნუ ამას გარდა ეხა სხვა მიღწევებზე უკვე საუბარი ალბათ ზედმეტიც არის, ალბათ უპრიანიც აღარ იქნება, რომ გავაგრძელოთ და კიდევ ერთხელ მინდა რა თქმა უნდა ბატონ ვიქტორ სანეევს უსურვო მხნეობა, ჯანმრთელობა და დიდხანს სიცოცხლე. რაც შეეხება ამჯერად უკვე გადავინაცვლოთ თქვა საფეხბურთო სამყაროსკენ, თქვენ მიემგზავრებით სერბეთში, თუმცა სერბეთამდე საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული გუნდი გამართავს მატჩს უელსის ნაკრების წინააღმდეგ. მოდით ერთგვარად შევაფასოთ ვლადიმერ ვაისის მოღვაწეობა, ჩვენი შესარჩევი ჯგუფი და ბოლო 2 მატჩი, რომელიც ისევ და ისევ ვთქვათ ერთ-ერთი მოსამზადებელი ეტაპია უკვე მორიგის შესარჩევი ციკლის. აიცით რა სამწუხაროდ უკვე მერამდენე შემთხვევაა, როდესაც ამ ბოლო მატჩებს, ეხლა როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, ბოლო მატჩებს ვიყენებთ ხოლმე მომდევნო, ასე ვთქვათ, ციკლისთვის მოსამზადებლად რა. და ნუ ეს ცოტა ეს რა თქმა უნდა პესიმიზმსაც იწვევს ქართული ფეხბურთის გულშემატკივრებში ბუნებრივია, მაგრამ რა თქმა უნდა მომავალს ოპტიმისტურად უყურებთ. კონკრეტულად რაც შეეხება ეხლა აღვნიშნეთ ჩვენ, რომ 3 დღეში გვაქვს შეხვედრა უელსის ნაკრებთან, სხვათა შორის ეს ის უელსის ნაკრებია, რომელთანაც საქართველოს ნაკრებს აქვს დადებითი ბალანსი, თუ შეიძლება ითქვას, რამე თუ 3 შეხვედრიდან არც ერთი, ასე ვთქვათ, მარცხი არ აქვს, პირიქით 2-ჯერ მოგებოდა და 1 ფრე და სხვათა შორის გემახსოვრებათ თქვენს მიმდინარე ციკლში ერთ-ერთი დამთავრდა ეს მატჩი კარდიფში, ბეილმა გაიტანა უელსელთა მხრიდან და თორნიკე ოქრიაშვილმა გაათანაბრა ჩვენი ნაკრების მხრიდან და ეს არ იყო, ასე ვთქვათ, ის ბოლო მომენტი, რაც შეექმნა მაშინ საქართველოს ნაკრებს, იმ გატანილი გოლის შემდეგ ძალიან ბევრი შანსი ჰქონდა ჩვენს გუნდს, იგივე ვაკო ყაზაიშვილს რამდენჯერმე აუღო მეკარემ, ძელსაც მოარტყა ბურთი და ნუ განსაკუთრებით ბოლო ეპიზოდი იყო, ასე ვთქვათ, ძალიან გულდასაწყვეტი, როდესაც ბოლო წუთებზე ლევან ჭედლიძე თითქმის მეკარესთან 1-1-ზე აღმოჩნდა და ნუ მაშინ ვერ მოახერხა მან გამარჯვების გოლის გატანა. და ნუ ეხლა მანამდე 90-იან წლებში ჩატარებული მატჩები, რა თქმა უნდა, ეხლა 5-0 თბილისში და შემდეგ გასვლას 1-0 კარდიფში კინკლაძის არაჩვეულებრივი გოლი დღემდე არის ჩემს მეხსიერებაში და ბევრი ქართველი გულშემატკივრის მეხსიერებაში არაჩვეულებრივი გოლი გაიტანა მაშინ მან კარდიფ მილენიუმზე და იმედი დავიტოვოთ, რომ 6 ოქტომბერს გასამართი მატჩი, გამართული მატჩის შემდეგაც საქართველოს ნაკრებს გრაფაში, კონკრეტულად უელსთან მიმართებაში წაგება არ ექნება და გაგრძელდება, ასე ვთქვათ, ეს სპანელები გველოდებიან, დიახ, გისმენთ, გამარჯობა. საღამოშვიდობის კარბატონო ელენე. მოგესალმებით. დიახ, გამარჯობა. ახლა შემოგიერთით და უელსის ნაკრები ახსენა თქვენის ნებართვით გავიხსენებ უელსის ნაკრების სტუმრობას, როცა 5-0 მოუგეთ მათ. კი ბატონო. მოგეხსენებათ კარბატონო ელენე, ჩემი სიყვარული ფეხბურთის მიმართ, აეროპორტში დავხვდი ნაკრებს და ავტობუსი მძღოლს თხოვე შოთა ერქვა, ასაკოვანი კაცი იყო, გამოყვები და ბატონო შოთა მეკრე, კი ბატონო წამოდიო. წინა სკამზე მე და მაიკ სმითი ვიჯექით უელსის ნაკრების მწვრთნელი და უკან მთელი უელსის ნაკრები. ეს ის უელსის ნაკრები იყო, რომელშიც მარკ ჰიუსი, იან რაში, ნევილ სოუთჰოლი, ევერტონის მეკარე ცნობილი. ხო და წარმოიდგინეთ, ამ ნაკრებთან ერთად მომიწია მგზავრობა და აეროპორტში სანამ ავტობუსში დავждებოდით, ალბომი მქონდა უელსის ნაკრებზე და შიგნით სურათი იყო, როდესაც იან რაში, მის ანუ ქორწილში გადაღებული მეუღლესთან ერთად მეფე პატარძალი ფატაში და ამეთ. ამ დროს მთელმა გუნდმა რო ნახა ეს სურათი, მთელმა გუნდმა ატეხა რაღაც ყიჟინა და სიცილი და რაღაც და ვერ გავერკვია სიტუაციაში თუ რატო იცინოდნენ და იან რაშმა სამახსოვროდ ბრიტიშ ეირვეისის ბილეთი მაჩუკა მეოთხე ადგილი იან რაში რო აწერია და მერე გავიგე რომ თურმე ამ თავის მეუღლეს უკვე კარგახნის გაცილებული ყოფილა. აი ესეთი ისტორიები მქონდა, კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, კიდევ ერთი მსვენელი გისმენთ, გამარჯობა. გაგიმარჯვოთ. მოგესალმებით. ხო, ეხლა რა კითხვა მაქვს, ბატონ კახას ეწოდინება უეჭველი, ნუ ჯერ ულოცავ ბატონ ვიქტორს დაბადების დღეს. ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს კიდე და იმედია რომ აი ეს სურვილი შეგვისრულდება სულ ყველას და ცოტა ხნით მაინც
იქნება ეს კაცი საქართველოში ამას ეხა არ ვიცი 5 თუ 7 თუ 10 თუ რავი რამდენ წელში მოახერხებს ეს სახელმწიფო ბოლო-ბოლო რაღაცა უნდა მოახერხოს ეს სურვილია არ არის არც ადგილზელო არც ოცნება ეხა რა მინდა რომ კითხო ბატონ კახას ბატონო კახა აი ჩვენ ეხლა უელსთან კი გვაქვს დადებითი ბალანსი მაგრამ შეტევის ხაზში რამდენადაც მე ვიცი პრობლემები გვაქვს და ვინ არის ჯანმრთელად იმიტომ რომ ოქრიაშვილი და ანანიძე პრაქტიკულად არ ვიცი რამდენადაც ანანიძე კი ჩამოვიდა თბილისში მაგრამ შეძლებს თამაშს შეძლებს მე მგონი 90% გამორიცხულია და ვინ იქნება იმიტომ რომ ჭედლიძე ვიცით კაი ხანია არ არის და აი როგორ ხდებით იმიტომ რომ რაცა უნდა კაი დაცვა ვითამაშოთ თუ თქვათ გოლი ვერ შევაგდეთ თამაშს ვერ მოვიგეთ თან შეიძლება ერთი გოლი არც გვეყოს მით უმეტეს ირლანდიასთან ნათამაშები შეხვედრის მერე შეიძლება ისეთი გოლი ჩაითვალოს რომ კაც სიცილი მოგინდეს რო არ აგეტიროს უცებ და რა იქნება როგორ იქნება მე მაინც გონია რომ ესე ადინიქს არ გაიქცევა ეგ თამაში ესე ვთქვათ ხო მაგრამ და სერბები როგორი შემადგენლობით ჩადიან ავსტრიაში ხო არ გაქვთ რაიმე ისეთი ინფორმაცია გადახალისებულია თუ საბრძოლო შემადგენლობა. საბრძოლო შემადგენლობით არის, რამე თუ სერბეთს ბოლომდე არ აქვს ჯერ განაღდებული, ასე ვთქვათ. კი ბატონო, დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს ბრძანეთ გახ. მადლობთ, ეხ სერბეთს ბოლომდე არ აქვს განაღდებული, ხა ბუნებრივი ეგ ფორმალური საკითხია, რა თქმა უნდა, მაგრამ ოფიციალურად ჯერ არ აქვს განაღდებული სერბეთის ნაკრებს. მსოფლიოს ჩემპიონატზე მოხვედრა და აქედან გამომდინარე ავსტრიასთან ბუნებრივია ისინი ჩადიან საბრძოლო შემადგენლობით, თუ რა მოხდება ეს უკვე წინას რა თქმა უნდა არავინ არის ის მაგრამ ნუ კონკრეტულ სხვათა შორის ავსტრიის ნაკრების მწვრთნელი საქართველოსთან ერთ-ერთი ფრეზნა თამაშები მატჩის შემდეგ ფეხბურთის ფედერაციამ ავსტრიის ფეხბურთის ფედერაციამ გადაწყვიტა რომ მიმდინარე წლის ბოლომდე აქვს მას კონტრაქტი ავსტრიის ნაკრებთან და ასე ვთქვათ გაუწყვიტავენ მათ კონტრაქტს და მომავალი წლიდან ავსტრიის ნაკრებს ეყოლება ახალი მწვრთნელი. ეს გაცხადდა ეს ინფორმაცია მას შემდეგ რაც საქართველოს ნაკრებთან ვერ მოახერხა ავსტრიამ გამარჯვება და პრინციპში ჩვენთან ვერ გამარჯვების შემდეგ თითქმის უკვე ბოლომდე თეორიული შანსი დარჩა ავსტრიას, მაგრამ თითქმის გადაეწურა შანსი რომ მოხვდნენ მსოფლიოს ჩემპიონატზე თუნდაც პლეი-ოფში გასასვლელ ადგილებზე. რაც შეეხება ახლა ჩვენს ნაკრებს სამწუხაროა რა თქმა უნდა რომ პრინციპში უკვე მე რამდენი შემთხვევა არის, როდესაც ჩვენი გუნდი ესეთ პრინციპულ და მნიშვნელოვან მატჩებს ეხლა რა თქმა უნდა სატურნიროს თვალსაზრისით უელსთან მატჩს აღარანაირი პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. მე გულისხმობ კონკრეტულად სატურნირო ცხრილს ბუნებრივია, თორე ნებისმიერი ოფიციალური შეხვედრა რა თქმა უნდა უნდა იყოს პრინციპული და ასე შემდეგ, მით უმეტეს საკუთარი გულშემატკივრების თვალწინ და ეროვნულ ასე ვთქვათ ეროვნულ სტადიონზე. სამწუხარო ფაქტი არის რომ უკვე მე რამდენი შემთხვევა ვერ ვახერხებთ ჩვენ ოპტიმალური შემადგენლობით ასე ვთქვათ დავუხვდეთ მეტოქეს ან ვთქვათ სტუმრად როცა გვაქვს თამაში ვიყოთ სრულად ოპტიმალური შემადგენლობით და არ გვყავდეს ასე ვთქვათ ტრამვირებული ფეხბურთელები. აი ახლა თორნიკე ოქრიაშვილი წინა რამდენიმე დღის წინ კრასნოდარის შემადგენლობაში ძალიან ესე ცუდად დაიმტვრა თუ შეიძლება ითქვას და ის ტრავმა გაუმიზეს და რაც მას ჰქონდა და გარკვეული ხანი იუქმა მან და ეხლა როგორც ოფიციალურად გახდა ცნობილი მინიმუმ 8 თვის განმავლობაში თორნიკე გამოვაკლდა ასე ვთქვათ დიდ ფეხბურთს და ვერ დაუბრუნდება მოედანს. შეტევით ხაჩი კი ბატონო აღნიშნა ბატონმა კითხვაში რომ ჭედლიძეც ტრამვირებულია და რაღაცა ძალიან ცუდ ხაზია ასე ვთქვათ ეს ბიჭი რომ ბოლომდე ისე ვერ მომჯობინდა რომ რაღაცა 1 წელი ან 2 წელი რაღაცა გარკვეული პერიოდი ჩაატაროს ისე რომ დანავსულია რა თუ შეიძლება ითქვას სულ ტრამვიანობს და ესეც რა თქმა უნდა ბუნებრივი არის ძალიან ცუდი. შეტევითი ხაზი ახლა არიან იქ იგივე ვაკო ყაზაიშვილი ვთქვათ ვისაც შეუძლია შეტევებში კარგად ჩაერთოს ანანიძე თბილისის დინამოს ასე ვთქვათ იგივე ავსტრიაში მოთამაშე გიორგი ქვილითაია არის გამოძახებული და სხვათა შორის ბოლო პერიოდში კარგად გამოიყურება მას გააქვს ავსტრიელთა შემადგენლობაში თავისი გუნდის შემადგენლობაში გოლები ასე რომ მე იმედს ვიტოვებ რომ ჩვენი ბიჭები თავს არ შეირცხვენენ და უელსთან ბოლომდე იბრძოლებენ. ყომსმენელი გისმენთ გამარჯობა. Алло. მოგესალმებით. მოგესალმებით, ელენე, მივესალმები კახა. გამარჯობა. დიახ, მოგესალმებით. მე მინდა იმედი გამოვთქვა, იმდენად რამდენადაც ამბლო
თამაშებში რაღაც სიმპათიით ვარ გაწყვილი თუ საბუთალო მართალი მაწყენა წინა რო წავორი 0, მაგრამ ქუთაისის თამაშიც მომეწონა მე და იმედი მაქვს რომ რაღაც მოგზის ფეხბურთელების ნაკადი რომელიც შეაფსებს ნაკრებს ჩვენ როცა ნაკრებმა დაიწყო ამ ბოლო 3-4 თამაში გამბერს ნერვიულობდით და ვიძახით 5-6 ფეხბურთელი არ აქვს ესე და რა გვეშველება მაგრამ ჩემი აზრით აი ეს წინასწარი ვიშვიში და შიში სულ სამსახურს გვიწევს შვედურად ითამაშეს ბიჭებმა ავსტრიაშიცა და სახში ფინლანდიასთან და მე იმედი მაქვს რომ სრულფასოვანი ფეხბურთელები უნდა გვყავდეს და არ უნდა ვტიროდეს და ვიტიროდეს რომ აი დაიმწრეს და არ მოგვივიდეს ისე როგორც კალათბურთში 6 კალათბურთელიც ვითამაშეთ ფეხბურთელები უნდა გვყავდეს და თავარმა წვნელმა ამისი ის უზრუნველყოფა უნდა გააკეთოს და ფეხბურთელებს უნდა მეტი მოწოდება და მეტი ვარჯიში უნდა ჩაუტაროს ბევრ ფეხბურთელებს რომ ჰქონდეს იმედი რეზერვისა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბრძანეთ კახა რა შეიძლება უპასუხოთ ჩვენს მსმენელს. დიახ, ახლა ფეხბურთელების ასე ვთქვათ ტალანტების თუ შეიძლება ითქვას დეფიციტს ჩვენ საქართველოს ქართული ფეხბურთი პრინციპში არასდროს არ განიცდიდა. ჩვენ ყოველთვის ვყავდა 1-2 თქვათ 3 რაღაცა ისეთი სერიოზული დონის ტალანტი ფეხბურთელი რომლებსაც შეეძლოთ დიდი ფეხბურთი ეთამაშათ. ზოგიერთმა მათგანმა ითამაშეს კიდევაც. ახლა მასე რომ ჩამოვყოთ ჩვენ ხო იგივე გიორგი ქინკლაძე რომელიც რა ვიცი თავისი ტალანტი ამბიც რო სრულად გამოევლინა და რაღაც გარკვეული ხარვეზები პრობლემები არ შექმნა და იგივე ხასიათთან დაკავშირებით თუნდაც ხო და ასე შემდეგ არ არის გამორიცხული დაახლოებით მესის დონის თუ არა მესისთან მიახლოებული ფეხბურთი ეთამაშა ხა სიტიში რასაც აკეთებდა ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და სხვა ფეხბურთი ხა ახალი თაობა ახსენა ბატონმა ბუნებრივია ხა თბილისში ჩატარებული წელ სამზაფხულში ჩატარებული 19 წლამდე ევროპის ჩემპიონატმა ნამდვილად გამოაჩინა რომ ქართული ფეხბურთს აქვს მომავალი ასე ვთქვათ იგივე ჩაკვეტაძე, ლაკვეხელიანი, თუნდაც მეკარე ჩოჩიშვილი რომელმაც თუ არ ვწდების რამდენიმე ხნის წინ პრაღისლავიასთან გააფორმა კონტრაქტი იგივე ჩაკვეტაძე რომელიც გენტის ძირითად შემადგენლობაში გამოჩნდა უკვე 18 წლის ბიჭი. მე ასე ბუნებრივია ეს რა თქმა უნდა არის იმედის საფუძველს თავისთავად იძლევა, რა თქმა უნდა იძლევა ჩემი აზრით ჩვენ უფრო ქართულ ფეხბურთს უფრო საქართველოს ნაკრებს უფრო რაღაცა სხვა კუთხით მენტალიტეტი არ ვიცი რაღაცა სხვა კუთხით აქვს უფრო მეტი პრობლემები ვთქვათ ვიდრე რაღაც ფეხბურთელებში ანუ ეხა 11-ვე მაღალი დონის ფეხბურთელი რო ყავდეს არავის არ ყავს მე მგონი მაშინ მუდამ მსოფლიო ჩემპიონები და ევროპის ჩემპიონები ვიქნებოდით მაგრამ ნუ მე იმის თქმა მინდა რომ ნაკრები, ანუ ფეხბურთელების ასე თუ ისე ყოველთვის ყავდა საქართველოს ნაკრებს, ხან თქვათ რაღაცა შემოსევა იყო, იგივე 90-იან წლების ეროვნული ნაკრები რო გავიხსენოთ, რომელი ერთი ჩამოთვალოთ ხო არველაძეები, კინკლაძე, ჯამარაული, ყაველაშვილი, ნემსაძე, გაგრძელება შეიძლება კიდე ამ სიის ასე ვთქვათ, ხო? რაღაც სხვათა შორის ყველაზე მეტად გული იმაზე მწყდება, რომ აი ამ ნაკრებს, მაგრამ მაშინ გამოუცდელობაც იყო, რა თქმა უნდა, ელენე, იმ ნაკრებს ნამდვილად შეეძლო კიდევაც, ღირსიც იყო კიდევაც და ალბათ უსამართლობაც იყო კიდევაც, რომ იმ ნაკრებმა ვერ მოახერხა რომელიმე დიდ ფორუმზე გასულიყო. კომსმენელი გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით ქალბატონო ელენე, მოგესალმებით ბატონო კახა. სანამ ფეხბურთზე ვიტყოდი რა თქმა უნდა, ბოლოში დავასრულებ ფეხბურთით. თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ იგივე ძიუდოს ტურნირი იყო ახლა ხაზზე მასე ზაგრებში. კი ბატონო. პაპინაშვილმა ცხინვალეთი ასპარეზა ულოცავთ ამირასამ სიმალე გამარჯვებას და ოლიპარტელიანის მესამე ადგილი ასე ვთქვათ არაფერი არ იყო თქვა არ უნდა წაეგო ფონსეკასთვის რომელსაც კარგად გვახსოვს რომ ბეკაღვინიაშვილმა 4-ჯერ ძლიერი მარცხი აწვია თუმცა არა უშავს ლიპოა და მაინც თავისას გაკრიფტავარია უკეთეს შეჯიბრებზე ეხლა აგრეთვე კიდევ დრო ძალიან სწრაფად გარბის დროზე სწრაფად გარბის როგორც იტყვიან და
კარზე მოგვადგა აგერ ბენჩხონის ზამთრის ოლიმპიადა და იქ ყავს რამოდენიმე პერსპექტიული ახალი სპორტსმენი და მათ შესახებ ერთი ვაჟი ყავს სახეობაში, იმიტომ რომ გვიყვარს ჩვენ მაინც ესე ვთქვათ, ჩვენ ვერ ვართ ისეთი ძლიერები ამ სახეობაში, მაგრამ იმ სპორტსმენებიდან გამომდინარე როგორც იყვნენ ინგერმან სერმარკი, რაისა სმეტანინა, ირმა ხირასოია ძალიან გვიყვარს და ლამაზი სპორტის სახეობები და რა პერსპექტივები გვაქვს და ვინ გამოჩნდება კიდევ ეგ მაინტერესებს რა თქმა უნდა ფეხბურთზე. ადრეც ვამბობდი რომ ჯგუფში თამაშს ვერ მოვიგებთ, მაგრამ ერთადერთი შანსი ეს მოთადებითი ბალანსიდან გამომდინარე უელსთან კარგი იქნება თუ 5-0 გამეორდება 3-0-ზეც არ თუ არს არც ერთი გოლზე ვიქნებით ხა უარს მაგრამ აი ერთი შანსია მომიტევეთ ბატონო ხა ვერ დაგეხახავთ გაფორმებული აქვს სერბეთ ჩათვალეთ იმიტომ რომ ჩვენ მოგვიგებს და ოფიციალურად არა აქვს ჯერ თორე ისე მაგრამ გაიფორმებს კი ხა ძალიან ძლიერია სერბეთის ნაკრები სამწუხაროდ რა რატომ ხომ შეიძლება ჩვენც მოუგოთ ბატონო ნუ გვაქვს ეს განცდა დაველოდოთ და ვნახოთ არა განცდა კი გალბატონო მაგრამ ასე ვამბობ აი ერთი რაღაცა უელს აქვს ხო შანსი თქვა ჩვენ თუ მოგვიგებთ კი ბატონო ხო და აი ხო არ დაუთმოთ მეთქი უელს ბეილიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ლამაზი თამაშიაცო, რიცხანე ბელგია დაამარცხა. არა, როგორ უნდა დაუთმოთ ხა რას ნიშნავს? ხო, რა ვიცი, ხო, არა, ხო გამესმის, რასაც ამბობთ, მაგრამ ესეთი სილამაზის გამოკლებაც სხვათა შორის ბეილი, არ ვიცი, გაქვთ თუ არა ინფორმაცია, დღეს აი სანამ ეთერში შემოვიდოდით, რამდენიმე საათით ადრე გაცხადდა, რომ ბეილი საქართველოს ნაკრების წინააღმდეგ ვერ ითამაშებს. რა თქმა უნდა, ვერ ითამაშებს უბრალოდ ტრავმის გამო. და კითხვა ბატონო კახა უკაცრავად აი ზუსტად იქ ზაგრებში როცა ვიცოდით რომ ჩამოდიოდა ისეთი მრისხანე და როგორც სოფლიოს 9 ჩემპიონი არის ტედი რინერი მესამე ოლიმპიადასაც მოიგებს რაზეა საუბარი მაგრამ რატო არ წავიყვანეთ თუშიშვილი თუნდაც ლევანი ან ადამი რომ რაღაცა დაეპირისპირა მით უმეტეს თუშიშვილმა რა კარგად ეჭიდავა და თითქმის დებაც გაუკეთა აი ეს მაინტერესებს დიდი მადლობა და გაიგე მე სამწუხაროდ კომპეტენტურად ვერ გიპასუხებთ ამ კითხვაზე რამე თუ იქნებიან თავად ძიუდოს ფედერაციის წარმომადგენლები ჩვენთან სტუდიაში და ისინი დეტალურად ისაუბრებენ კი ბატონო შეიძლება რამე ესეთი რაც ეხა 100% ჩახედული არ ვარ, იმაზე არ მინდა რომ გავაკეთო კომენტარი, თუმცა ეხა გუშინ თვითონ თავად ქევხიშვილმაც, ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტმაც ოფიციალურად ასე ვთქვათ Facebook მიმართვა გააკეთა, ზოგადად რაღაც ბოლო პერიოდში, რაც ქართულ ძიუდოში და იგივე ამ ზაგრების ტურნირთან დაკავშირებით და შეგიძლიათ ეს ვიდეო მიმართვა იხილოთ, ნახოთ, ვისაც და ბოლომდე ამომწურავად არის ფედერაციის პრეზიდენტი განმარტავს თუ რა ხდება, როგორ ხდება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ზოგადად ძიუდოს, თუ როგორც აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ერთ-ერთი წამყვანი სპორტის სახეობა, ბუნებრივია, ხამაში ორი აზრი არ არსებობს, ლიპო მაინც ლიპოა. ყველა შეხვედრას ვერავინ ვერასდროს ვერ მოიგებს, ერთადერთი ხა ტედი რინერი არის, რომელიც ჯერჯერობით დაუმარცხებელია, მაგრამ ადრე თუ გვიან, რა თქმა უნდა, ისიც დაეცემა ბეჭებზე და მე იმედი მაქვს, რომ ამას პირველად ჩვენი თუშიშვილი გააკეთებს ადრე თუ გვიან, რომელმაც მედგრად ებრძოლა თქვენ გახსოვთ ხომ, სოფლიოს ჩემპიონატზე, დამატებით დროში გადაიყვანა შეხვედრა და ნუ მე თავად ტედიმაც აღიარა იმ შეხვედრის შემდეგ რომ ძალიან დიდი ხანია ესეთ ასე ვთქვათ ესე არ გამჭირვებია გამარჯვების მოპოვება. რაც შეეხება ფეხბურთზე აღნიშნეთ თქვენ რომ ხა დაუთმოთ ხო არ დაუთმოთ მატჩი და რაღაცა ეს ცოტა ისეთი რაღაც გონია რა თქმა უნდა არ უნდა დაუთმო რატომ უნდა როგორ შეიძლება ხა შეგნებულად მატჩის წაგება მით უმეტეს საკუთარი ასე ვთქვათ გულშემატკივრების თვალწინ ბეილი რა თქმა უნდა უმაღლესი დონის ფეხბურთელია თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნოთ რომ ის საქართველოს ნაკრების წინააღმდეგ 6 ოქტომბერს გასამართ მატჩში მონაწილეობას ვერ მიიღებს მე იმეც ვიტოვებ რომ როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე იმეც ვიტოვებ რომ 6 ოქტომბრის მერე ესე თქვათ ეს ჩვენთვის უელსთან კონკრეტულად უელსთან მიმართებაში ჩვენთვის ეს კარგი ტრადიცია რომელიც გვაქვს ჯერ მათთან წაგება არ გვაქვს მე იმედი მაქვს რომ ესე გაგრძელდება და 6 ოქტომბრის შემდეგაც გრაფაში უელსთან ჩვენ წაგება ასე თქვათ არ გვექნება ნებისმიერი ანგარიშით მოგებაზე რა თქმა უნდა ვართ დანახმა რა თქმა უნდა ვართ და სურვილი გვაქვს რომ შედეგთან ერთად თამაშის ხარისხიც რა თქმა უნდა იყოს ისეთი კარგი იდეალური შეიძლება ვერასდროს ვერ გააკეთოს ხა იდეალური ყოველთვის ვერ იქნება მაგრამ ის თამაშის ხარისხი იყოს ისეთი მის დამაკმაყოფილებელი კარგი რაც სხვათა შორის ბოლო პერიოდში YS-ის ნაკრებს ნამდვილად ეთყობა სტუდი ის არის რომ კონკრეტულად ხა თქვენ მახსოვს პირველი შეკითხვა რომ დამისვით მაშინ YS-იც იყო შეკითხვა და შემდეგ
ისე მოხდა რომ კონკრეტულად მაქვს ვერ გიპასუხეთ როგორ შევაფასებდით ვაისის ასე ვთქვათ მოღვაწეობას დღემდე საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელის რანგში. ეხლა ის რომ ვლადიმერ ვაისი არის რაღაცა ზემწვრთნელი მეთქი რა თქმა უნდა მაგის თქმა არ იქნებოდა მართებული, მაგრამ ევროპის მასშტაბით რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ სერიოზული სპეციალისტი არის, ამაში ორი აზრი არ არსებობს, თუნდაც ეს მან დაამტკიცა თავის სამშობლოში სლოვაკეთის ნაკრების მთავარი მწვრთნელის რანგში, როდესაც გაიყვანა გუნდი 2010 წლის მსოფლიოს ჩემპიონატზე, სხვათა შორის მაშინ მან ჩატოვეს იტალიის ნაკრების ჯგუფში, გემახსოვრებათ ფეხბურთის გულშემატკივრებს. რაც შეეხება ჩვენ ნაკრებში, ჯერჯერობით ამ ხანაგურების გამოკლებით, ხა ამ ხანაგურებში კი გვაქვს ასე ვთქვათ დადებითი შედეგი, იგივე ლატვიასთან მოგება და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ ოფიციალურ შეხვედრებში, შესარჩევს გუნდის ბუნებრივია ვლადიმერ ვაისს ჯერ გამარჯვება არ აქვს. ანუ 5 ქულა გვაქვს და 5-ვე ასე ვთქვათ ფრე. და ანუ იმედი მაქვს რომ ბოლოს და ბოლოს ეს ციკლი მისთვის ისე არ დამთავრდება, რომ მან როგორც საქართველოს ნაკრების მწვრთნელის რანგში პირველი გამარჯვება ოფიციალურ შეხვედრებში არ მოიპოვოს, ვერ მოიპოვოს. რაც ახლა კონტრაქტის გაგრძელება უნდა გაუგრძელოთ თუ არ უნდა გაუგრძელოთ კონტრაქტი, ისიც რა არის, ხა ძალიან ბევრჯერ უკვე დავინახეთ, რომ მწვრთნელთა ხშირი ცვლა ჩვენ ასე ვთქვათ არაფერს არ გვაძლევს, პირიქით ხევს უკან. კიდევ ერთხელ განუმეორდები, რომ ახლა შედეგი რა თქმა უნდა დამაკმაყოფილებელი არ არის, ახლა როდესაც მწვრთნელს არ აქვს ოფიციალურ შეხვედრაში მოგება მოპოვებული, არანაირად არ შეიძლება რომ დადებითად და დამაკმაყოფილებლად შეფასდეს, მაგრამ იმის გათვალისწინებით რომ რა თქმა უნდა არის რაღაცა ნათელი წერტილები გულისხმობ თამაშის ხარისხი და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა ჩემი პირადი მოსაზრება არის რომ თუ საქმეზე და რა თქმა უნდა მიდგება ამ ციკლის შემდეგ საქმე და საუბარი კონტრაქტის გაგრძელება არ გაგრძელებასთან დაკავშირებით, ჩემი პირადი მოსაზრება და სუბიექტური აზრი არის რომ შემდეგ ციკლშიც სავარაუდოდ უნდა მისცენ ვაის ასე ვთქვათ კიდევ ერთი შანსი. დანარჩენი ნახოთ, გამოჩნდება ფეხბურთის ფედერაცია რა გადაწყვეტილებას მიიღებს. აი თუ კი საუბრობთ თქვა საუკეთესო შეხვედრაზე, დღემდე გამართული მატჩებიდან რომელი შეიძლება ვაღიაროთ საუკეთესოდ? თქვენ გულისხმობთ შესარჩევ ეტაპს. ხო, ეხლა თუ შესარჩევ ეტაპს გამოვაკლებთ, მაშინ 5-0 ლატვიასთან მოგებული შეხვედრა ბუნებრივია იყო ერთ-ერთი საუკეთესო ვაისის ასე ვთქვათ ხელმძღვანელობის პერიოდში. რაც შეეხება ოფიციალურ შეხვედრებს, ანუ შესარჩევ მატჩებს. მე ისე აღნიშნავდი, რომ გასვლაზე უელსთან ერთ-ერთი ნათამაშების შეხვედრა იყო, ასე ვთქვათ, კარგი და ხარისხიანი, იქ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ გამარჯვებაც შეგვეძლო, ჩვენ ქონდა შანსი. თბილისში უელს ირლანდიასთან ბოლოს ნათამაშები მატჩი და სხვათა შორის ბოლოს და ბოლოს როგორც იქნა ამ გუნდთან ჩვენ ნავსი გავტეხეთ. სედიზე 8 მატჩი გქონდა წაგებული ოფიციალურ ერთი ამხანაგური შეხვედრა და 7 ოფიციალური შეხვედრა. ანუ ხშირად ხდება ხოლმე ირლანდიის ნაკრები ჩვენთან ერთად ჯგუფში და ვერც ერთხელ ვერ ვახერხებდით გამარჯვებას და ნუ ვერც ფრეს, სულ წაგება გქონდა და ნუ ბოლოს და ბოლოს ეს ნავსი გავტეხეთ ჩვენ ირლანდიასთან. ავსტრიასთან ნათამაშები მეორე ტაიმი მახსენდება ნამდვილად ასე ვთქვათ და აქტივში უნდა ჩაიწეროს, მართლაც ასე ვთქვათ გამორჩეულად დამამახსოვრდა და თლიანად თავიდან ბოლომდე ასე ვთქვათ აი პირველი წუთიდან 90-ე წუთამდე რომ გუნდს რაღაც ერთ დონეზე ეთამაშა, ну ესეთი არ მახსენდება. აი მაგალითად უელსთან მეორე ტაიმში უფრო მაგრა გამოვიყურებოდით ვიდრე პირველში. ირლანდიასთან გასვლაზეც ანალოგიურად, ან რაღაც დაბალანსებაა საჭირო და თუ მაინდა-მაინც გამოყოფაზე მიდგა საქმე, მე მაინც აღნიშნავ, რომ უელსთან გასვლითი შეხვედრა იყო ჩემი აზრით ყველაზე საუკეთესო ვაისის. მსმენელები გველოდებიან, კლავ გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობათ. მოგესალმებით. აი თუ შეიძლება ეს შეგეთქვა მექნებოდა მოკლე. აი თქვენ ახლა მოფსობ ნაკრებებზე და მაინტერესდა სამხრეთ კორეის გუნდი და ირანის ნაკრები, რადონის ნაკრებებია, რომელთაც აი რუსეთი ატარებს 6-9-ში საწმუნდაც თამაშებს, საჩვენო თამაშებს, აი როგორ დონის გუნდებია რომ გავიგოთ მათი წონა. სამხრეთ კორეის ნაკრები გასაგებია კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ, მოგესალმებით.
სალამ, შვიდობის გაბატონო ელენე. მოგესალმებით. ბატონ გახას. გამარჯობა. შეკითხვით და მოსაზრებითაც თუ შეიძლება. შემოვალთ. ესე იგი, რაც შეეხება მწვრთნელების მომენტს ხომ იგივე ვაისთან დაკავშირებით მიგვაჩნია რომ მაინც ზემწვრთნელის მომენტი არ არის იმდენად გადამწყვეტი, რამდენადაც როლს თამაშობს სხვა ფაქტორები ალბათ მაინც. იგივე ლიპის მაგალითი რომ მოვიყვანოთ, რომელიც ახლა უდგას ხომ ჩინეთის ნაკრებს და ხელი მოეცარა რამდენადაც ვიცით, ჩინელები ვერ ითამაშებენ რუსეთში 2018 წელს ხომ და ასევე შეგვიძლია გავხსენოთ ალბათ კავაზბურთის მაგალითიც, როცა დაუშვათ იგივე კოკოშკოვმა ჩვენს გუნდთან მაქსიმუმს დაუშვათ მერვედფინალს მიაღწია და აგერ როგორი ფანტასტიკური გუნდი სლოვენია და როგორი ტრიუმფი ხომ? და ასევე შეგვიძლია კიდევ სხვა მაგალითების მოყვანაც, იგივე ტრაპატონი დაუშვათ და ირლანდიის ნაკრები ხო? სწორედ რომ მიგვაჩნია რომ ერთგვარი ასეთი ჰაი კლასის მწვრთნელია ტრაპატონი და ირლანდიის ნაკრებთან დიდ ვერაფერს მიაღწია. ასე რომ მან ალბათ რაღაც მთელი რიგი მთელი თაიგულია, ასე ვთქვათ, მომენტების, რაც საბოლოო ჯამში განაპირობებს მწვრთნელის და ნაკრების წარმატებას და მიგვაჩნია რომ ნამდვილად უნდა მიეცეს ვაის შესაძლებლობა თვითონ თამაშის ხარისხიდან გამომდინარე, სრულიად წარმოუდგენელი იყო ჯერ კიდევ ცოტა ხნის წინ რომ ორი მცველით ცენტრალურით ეთამაშა საქართველოს ნაკრებს, საბოლოო ჯამში 4 მცველით, ყოველთვის როგორც მინიმუმ 5 მცველი მაინც გვჭირდებოდა რომ არ ჩავფლავებულიყავით ხოლმე და ახლა ეს ხერხდება ასე თუ ისე და რაც შეეხება ბურთის ფლობას, ეს რაღაც საერთოდ საოცრებაა რომ რაღაც მომენტებში ესპანელებსაც კი გვაგონებდნენ ჩვენი ფეხბურთელები ახლა ბოლო ირლანდიასთან შეხვედრაში კი ეგრე იყო და ავსტრიასთანაც განსაკუთრებით ირლანდიელებთან რა თქმა უნდა ძალიან მაღალი იყო დონე ბურთის ფლობის. კი არ გაგვიმართა გამარჯვება შემდეგ. ასე რომ ძალიან დიდი იმედებით ვართ ახსავსენი და გონია რომ საბოლოო ჯამში მაინც ის ნდობა რომელიც გამოუცხადეს ბატონ ვაის გაამართლებს. და ჯერ კიდევ შემსწრენი გავხდებით საქართველოს ნაკრების შესანიშნავი გამარჯვებების და რაც შეეხება გავხსენებით კი უოლსთან თამაშს 94 თუ 15 წელს ზუსტად ვერ ვიხსენებთ, ეს საერთოდ იყო ალბათ ესეთი პირველი დიდი სიხარული ქართველი ასე იგი სანაკრებო ნაკრების გულშემატკივრების საქართველოს ნაკრების საოცარი ფანტასტიკური თამაში და ეს შეკითხვა ბატონო კახა ჩვენ ვერაფრით ვერ დავადგინეთ ეს ჩვენი წყაროებით რომ იყო თუ არა პატივცემული გულშემატკივრები იხსენებდნენ ესეთ დიდებულ მომენტებს ახლა დამრეკავები ვინ იყო ჩამოსული და ასე შემდეგ და რაიან გიგზი ამ დროს ჩვენთვის ცნობილია რომ 21-22 წლის იყო და 18 წლიდან როგორც ცნობილია უფრო პატარა იყო მაგ პერიოდში და არა 18 წლიდან უკვე ირიცხება ნაკრების ეროვნული ნაკრების ფეხბურთელა და იყო თუ არა ამ დროს ჩამოსული თუნდაც სათადარიგოს კამზე იჯდა თბილისში არ უთამაშია კი ბატონო დიდი მადლობა დიდი მადლობა და ყოველისა დიდი მადლობა კითხვისთვისაც მადლობთ გიგს მაშინ ძირითად შემადგენლობაში არ უთამაშია თუმცა ნაკრებთან ერთად იყო და იჯდა სათადარიგოთა სკამზე თუმცა ისე აღმაფრენით ითამაშეს მაშინ ჩვენმა ბიჭებმა რომ 9 გიგზი არ ეყოფოდათ ვერ უშველი და უფრო სწორად მაშინ უილსის ნაკრებს ფანტასტიკური გამარჯვება მოიპოვეს რაც შეეხება აი კონკრეტულად მწვრთნელებზე საუბრობდა ბატონი თავის მოსაზრებას და დავეთანხმები რომ აი არსებობენ ბუნებრივია საკლუბო მწვრთნელები ასე ვთქვათ და არსებობენ სანაკრებო მწვრთნელები ჩვენ ეხლა 1-2 ზეკლასის ასე ვთქვათ ჩვენ ნაკრებს ზეკლასის მწვრთნელი ყავდა იგივე ტოპ მიულერის სახით ხო იგივე კუპერის სახით რა გვინდა ხო დამატების სხვა რაღაცეების დამატება მაგრამ სამწუხაროდ მათ ჩვენს ნაკრებთან ერთად
ვერანაირ ხელშესახებ წარმატებას ვერ მიაღწიეს. კუპერმა სურათ ციკლი ჩაამთავრა მოუგებლად. სამი ქულით დაამთავრა და ის სამი ქულაც სამივე ფრე იყო, ანუ მოგების გარეშე იყო. და სხვათა შორის უელსის ნაკრებს მოუგო ზუსტად კუპერის პირველი მატჩი იყო ჩვენი ნაკრების როგორც თავარი მწვრთნელის რანგში, სწორედ უელსის ნაკრებთან, ოღონდ რა თქმა უნდა, ამ ხანაგური მატჩი სტუმრად გასვლაზე და 2-1 გავიმარჯვეთ მაშინ და ეს ნათლად მახსოვს ეს მომენტიც, აი 2008 წლის აგვისტოს მოვლენების შემდეგ მოხდა ეგ მატჩი და ჩატარდა ეს მატჩი და ნუ მაშინ რაღაცა სხვანაირი აღმაფრენით თამაშობდნენ ჩვენი ბიჭები. ვაისზე დაუბრუნდეთ ისევ, რომ დაუბრუნდეთ ისევ ვაის და იმედი დავიტოვოთ, რომ ეს ციკლი უკვე ჩავარდნილია, ამაში ორი აზრი აღარ არსებობს. ჩავარდნილია გულისხმობ, რა თქმა უნდა, სატურნირო თვალსაზრისით და წმინდა სპორტული კუთხით. თორე ბოლო თამაშებში კიდევ ერთხელ განვმეორდებით, რომ რა თქმა უნდა, დადებითის ნიშნები ბუნებრივია შეინიშნება. იგივე თამაშის ხარისხი და ასე შემდეგ. აი ირლანდიასთან მატჩი გაიხსენა ბატონმა, მართლაც იქ ბურთისფლოვის პროცენტი ჩვენ ძალიან მაღალი გქონდა და ძალიან იშვიათობა თან სასიამოვნოც არის, რა თქმა უნდა, რომ შენი ნაკრების ფეხბურთელები ასე ვთქვათ, ესეთი დონის უპირატესობას ფლობენ და ეხა ირლანდია, რა თქმა უნდა, ევროპის ტოპ კლასების გუნდს ბუნებრივი არ განეკუთვნება, ევროპის ასე ვთქვათ საშუალო დონის გუნდად ითვლება, მაგრამ რაც არ უნდა იყოს და ვინც არ უნდა იყოს, ბუნებრივია სასიამოვნოა, როდესაც ვთქვათ ბურთისფლობის პროცენტებში მეტოქესთან შედარებით ესეთი უპირატესობა გააქვს. და ნუ ის მატჩი პრინციპში მოსაგებიც იყო და სამწუხაროდ მაშინ ირლანდიელებსაც ჰქონდათ რა თქმა უნდა მომენტები გატანილი გოლის გარდა ბუნებრივია, მაგრამ ჩვენს გატანილი გოლის შემდეგ არაერთი მომენტი შეგვექმნა. საბოლოოდ მაინც კარგი არის ის, რომ ნავსი გატყდა იმ კუთხით, რომ ირლანდიის ნაკრებთან თამაში აღარ წავაგეთ. ჩვენ რამდენიმე წუთით წყვეტთ გადაცემას სარეკლამო პაუზისაგამო და კვლავ დავბრუნდებით. ჩვენ კვლავ დავბრუნდით ეთერში, კახა ბერიძე ჟურნალისტი, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ჩვენმა მსმენელმა ზამთრის ოლიმპიადაზეც ვკითხა და მოდით ვუთხრათ, რომ ჯერჯერობით მხოლოდ მორის ყვითელაშვილია ჩვენი ლიცენზიანტი, თუმცა ამ სარეკლამო პაუზის დროსაც ვსაუბრობდით, რომ კი ბატონო, რა ხა. ჯერა რომ რიცხვი მონაწილეთა გაიზრდება, რა თქმა უნდა, ხა სამწუხაროდ ჯერჯერობით ზამთრის სპორტში ჩვენ ისეთ დონეზე არა ვართ, რომ თქვათ ლიცენზიათა რაოდენობით უტოლდებოდეთ ზაფხულის ოლიმპიადაზე რაოდენობის ლიცენზიებსაც ვიპოვებთ და მაგრამ ნუ დღემდე მაქსიმალური რაოდენობა რაც ჩვენ ოლიმპიურ თამაშებზე ყოლია იყო 8 სპორტსმენი და ნუ მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ პიონჩანგში თქვათ ეს რეკორდი მოიხსნას და თქვათ 9-10 სპორტსმენით გამოვიდეთ, მაგრამ ნუ ეგ არ ვიცი, წინასწარ თქმა ამისი ძალიან რთულია. ჯერჯერობით როგორც აღნიშნეთ, არის ერთი ლიცენზია ოფიციალურად მოპოვებული მორის ყვითელაშვილი ფიგურულ სრიალში, დანარჩენი ხა ძირითადად ჩვენ ბუნებრივია, როგორც ადრე ხდებოდა ხოლმე, ეხლაც სავარაუდოდ ესე იქნება, ძირითადად მაინც სამთო-სათხილამურო სპორტში ფიქრობთ და ასე ვთქვათ ველით ლიცენზიათა რაოდენობის მატებას, იგივე ვთქვათ ბენიანიძე, ძალიან ისეთი ახალგაზრდა პერსპექტიული მოთხილამურე, რომელიც ჩვენ სოჭის ოლიმპიადაზეც ყავდა, აბრამიშვილი არ ვიცი რამდენად უკვე ვეტერანი სპორტსმენი არის და რამდენად მოახერხებს დასულ ლიცენზიის მოპოვებას, მაგრამ რა თქმა უნდა არიან ეხლა და სხვა იგივე კურტანიძე და ასე შემდეგ სხვა სპორტსმენები, ლაშა კურტანიძე, რომელიც მონაწილეობა ჰქონდა მიღებული ზამთრის ახალგაზრდულ ფესტივალზე, იგივე სნოუბორდში გამოჩნდნენ, ასე ვთქვათ, პერსპექტიული ბავშვები, თუ შეიძლება ითქვას, რომლებმაც ახლა შესაძლოა ეხლავე ვერ მოიპოვონ ზამთრის ოლიმპიურ თამაშების ლიცენზია, მაგრამ თქვა 4 წლის შემდეგ აუცილებლად იყვნენ ჩვენი გუნდის შემადგენლობაში. და მოდით ვისურვოთ, რომ ისეთ დონეზე განვითარდეს ჩვენთანაც ზამთრის სპორტის ჩვენს ქვეყანაში, რომ არა მხოლოდ თქვა ლიცენზიენტთა რაოდენობებზე ვიფიქროთ ხოლმე, ვიფიქროთ უფრო მაღალზე, თამასა უფრო მაღლა ავწიოთ და თქვა რაღაცა ინჯის მედალზე ნახოთ.
კი ბატონო და მოდით ნიკოლოზ ბასილაშვილსაც ვთქვათ, არ ვუღალატო ტრადიციას, მან მართალია დღევანდელი შეხვედრა წარუმატებლად დაასრულა, მაგრამ მაინც ის ერთ-ერთი კი ბატონო, კი გამორჩეულია ნამდვილად ქართულ ჩოგბურთში. ბუნებრივია ეს თანამედროვე ქართულ ჩოგბურთში, ირაკლი ლაბაძის ასე ვთქვათ, კარიერის დასრულების შემდეგ ვაჟებში ესეთი დონის ჩოგბურთელი ჯერ არ ყოლია, მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ კიდე გამოჩდებიან, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენი ყურადღება მაქსიმალური ასე ვთქვათ სამეფო სპორტში არის ხოლმე მიმართული ნიკოლოზ ბასილაშვილზე, რომელიც ამ ეტაპზე იკავებს მსოფლიოს რეიტინგში მე-60 პოზიციას. დღეს მან სამწუხაროდ დათმო მატჩში პეკინში დაიწყო საკმაოდ სერიოზული პრესტიჟული ტურნირი China Open, ესე ქვია ჩინეთის ღია პირველობა, სადაც თითქმის ყველა ნადალის, ასე ვთქვათ, ჯოკოვიჩის და ფედერერის გამოკლებით ყველა ასე ვთქვათ, მაღალი დონის ჩოგბურთელი მონაწილეობს, იგივე ბერდიხი, დელ პოტრო და ჩამოსვლა შორს დაგვიყვანს. დღეს ჩვენი ბურის მეტოქე იყო ავსტრალიელი ნიკ კირიოსი, რომელიც რეიტინგში იკავებს მე-19 ადგილს და ხა თავიდანვე ნათელი იყო, რომ ამ წყვილში ფავორიტად ითვლებოდა ავსტრალიელი ჩოგბურთელი და მან ფავორიტის სტატუსი მატჩშიც გაამართლა, უშუალოდ კორტზეც გაამართლა და რაღაც ისე მოხდა, რომ რაღაც ძალიან მარტივად მოახერხა ნიკას დამარცხება, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ნიკას მიეცემა იმის შესაძლებლობა, რომ ადრე თუ გვიან სხვა ტურნირებზე იგივე კირიოსთან რევანშის, ასე ვთქვათ, რევანში შანსი მიეცემა და ეს აუცილებლად მოხდება. რაც შეეხება ზოგადად ვთქვათ ნიკას თამაშს მიმდინარე სეზონში, მაინც ასე თუ ისე ჯერ არ დამთავრებულა სეზონი, რამდენიმე ტურნირი არის კიდე და ჩემი ინფორმაციით წლევანდელ სეზონს ნიკა ბასილაშვილი დაამთავრებს პარიზის მასტერსზე გამოსვლით, რომელიც ნოემბერში გაიმართება და საბოლოოდ მაინც მას შემდეგ უნდა ასე ვთქვათ ვისაუბროთ მის სეზონზე, მაგრამ პრინციპში უკვე გასული არის ერთი თვე დარჩა. საკმაოდ წარმატებული შეიძლება ითქვას წლევანდელი სეზონი ნიკასთვის. ისეთი არ ყოფილა ნამდვილად, ეხლა როგორც სეზონის დასაწყისში ამბობდა, რომ სეზონის ბოლოს მისი სურვილი არის, რომ 50 ათეულში მოხდეს, ამ წუთას ის არის მე-60 ჩოგანი, მაგრამ მას კიდევ რამდენიმე ტურნირი აქვს წინ, როგორც აღვნიშნეთ, იგივე პარიზის მასტერსი, სადაც ვთქვათ რამდენიმე წრის გავლის შემთხვევაში აუცილებლად იმდენი რაოდენობის ქულები დაემატება, რომ იგი მინიმუმ 50 ათეულში შევა და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე გაისად მას უსურვოთ წარმატებები. და ნელ-ნელა სრულდება კიდე ჩვენი გადაცემა, დავასრულოთ ისევ ფეხბურთით. მე ვეტყვი ჩვენს მსმენელს, რომ ორივე შეხვედრის პირდაპირ რადიო რეპორტერს მოისმენს FM 102-სა და 4-ზე, წარმატება ჩვენს ნაკრებს და მოდით ერთგვარი წინა სამატჩო განწყობად შევქმნათ. აუცილებლად უნდა მივიდეს გულშემატკივარი უელსთან შეხვედრაზე. რა თქმა უნდა მივიდეს ნებისმიერ შემთხვევაში და იცით რა, ქართველი გულშემატკივარი საქართველებისთვის ჩვენთვის ყველასთვის ფეხბურთი იმდენად ძვირფასია, რომ ეხლა ძალიან ხშირად გვითქვამს, მოგვისმენია რაღაც რა თქვათ იმედგაცრუებული გულდაწყვეტილი რომ წამოსულათ ხოლმე სტადიონი და რომ მორჩა ჩემი ფეხი, ბევრჯერ შემხვედრია ესეთი ადამიანი გულდაწყვეტილი იმ წუთას ცხელგულზე, რომელსაც უთქვამს რომ მორჩა ჩემი ფეხი, კარგ ახანს აღარ იქნება სტადიონზე და ასე შემდეგ, მაგრამ მოახლოვდება თუ არა შემდეგი სანაკრებო თამაში, რა თქმა უნდა, ადამიანები ისევ ახალი იმედებით, ახალი ასე ვთქვათ, ემოციით ბუნებრივია მიდიან სტადიონზე და ხურვალად კომაგობენ ჩვენს ნაკრებს. ეს რა თქმა უნდა ესე უნდა იყოს. ბოლომდე ყოველთვის უნდა დავუდგეთ ნაკრებს გვერდში, ჩვენს ეროვნულ ნაკრებს თუ კლუბებს, მაგრამ ამ შემთხვევაში ნაკრებზე გვაქვს საუბარი. რა თქმა უნდა უსურვოთ წარმატებები. სამ დღეში უელსთან და შემდეგ მატჩი ამ ციკლის ბოლო შეხვედრა 9 ოქტომბერს სერბეთთან და იმედი დავიტოვოთ, რომ სერბეთში, ბელგრადში საქართველოს ეროვნული ნაკრები ვაისთან ერთად, ასე ვთქვათ, კარს გამოიჯახუნებს და შემდეგ შესარჩევ ციკლს, ასე ვთქვათ, ამაღლებული განწყობით შევხვდებით. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ვეტყვი ჩვენს მსმენელს, რომ ერთ-ერთი ჟურნალისტი ხართ, ვინც სერბეთში ამ შეხვედრას დაესწრება და მე მჯერა, რომ განწყობა იქნება
საკმაოდ ამაღლებული და უკვე დაბრუნების შემდეგ ვისაუბრებთ თქვათ იმ დეტალებზე და იმ წარმატებულ თქვათ დასასრულზე, რომელსაც დააფიქსირეთ ჩვენი ნაკრები. კი ბატონო, კახა ბერიძე იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე უკვე 22 საათსა და 15 წუთამდე ვემშვიდობები ჩვენს მსმენელს და ამ დროს დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებ. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.